הלו, סאס, תבי, מוגס אולם, בתחול הסמי גוברי בו, דרס הווידאו שי, גלוי חילאות, ארבה, רויאל פאסיס, חוול הסקינס, ארטידן, אס לבלם דה, תו, ראי קרבה. פרם גדה ווידאו דה, תו שולות ווידאו שי, ווידאו זה, גייט חוי טרום, צוטח השם די, עוד סטקטור לספרנטיס, תאמה שינו, רמו דיינו מסעצ'י. TikTok ზე სტაუდე ვიდეო და რა თქმა უნდა ყოველას დიდი სურვილი გვაქვს გამარჯვების და მომდენოებზე გადასვლის და თუ მოუგეთ ესპანეთს ახაც გეტყვით ბარემ რომ ვაპირებ თავის გადაპარსვას რა ხო და დიდი მედი მოქს რომ მოვიგებთ წარმოთებები მინდა უსულო ჩვენს ბიჭებს და რავი კიდევ ერთხელ მედია გაგვახარებენ რა როგორც პორტუგალიასთან მაგალითად რა შეიძლება ასევე სანამ გადავალთ კინების განხილვაზე გახსოვთ წინა ვიდეოში რომ გეკითხებოდით მეთქი აი ეს ყუთი რა არის ვიყიდო თუ არა ნუ მაშინ ვერ ნახე და ვიცით რა რაც არის მაშინ აქედან ნახულობდი აი აქედან ვიყიდე თუ არა ეს ყუთი თქო ნუ ამ ყუთიდან მითიკების აღება შეგვიძლია არჩევით ან ქვედა ან ზედა და თუ მექნებოდა მეორე იმ შემთხვევაში ვიყიდიდი ხო და გეტყვით რომ 10 უსად დავაგდე ერთი ცალი და ავდგები და მეორე სვიყიდი 150 კულად და აქვე ვიდეოში თქვენთან ერთად ახალ ზმანზე მოვიყვანოთ ჩვენი ავატარი. აი ნახეთ ორი ცალი მაქვს. ესე იგი ჯერ ერთი გავხსნათ. მოიცა. ჯერ ზედა ვიყოთ. აჰა. იდეალური. და მეორე ქვედავი. აი ესე. მინდა გითხრათ, რომ აი აქ ზედებში არ ქონდა არც ერთი მითიკი ზედა და ას ქვედებში არ ქონდა არც ერთი მითიკი ქვედა და საერთო ჯამში გონი მშვენიერი გამოვიდა. ასევე, ნუ ამას არ გავხსნი. არ გავხსნი იყოს პროსტა კოლექტ სისტემაში მაინც უისები. აი ეს მაქვს კიდევ გასახსნელი. ო, უაზის სკინის აღებას ვფიქრობდი, იმიტომ რომ მეთქი მისიებს შევასრულებ ხო ამ უაზის ხო, მაგრამ ავთ მეგობრებს რამოდენიმე სხვა უაზი და მათი სკინები შევასრულებ, ამიტომ ავიღებ აი ამ მოტოსკის რა. ხო და ნუ უაზები მაინც კარგები მყავს, ისეთი მყავს, რომ არ შემიცვლის ასე და ეს რაღაცა უცნაურია ეს მოტოსკინი და ამიტომ იყოს ესეც. პენიერია. მოდი პარემ დავაყენოთ. ეს კია. აო, მე რე თამაში გავწესდა. ხო, დაკარგული ვიყავი რამოდენიმე დღე, იმიტომ რომ რაღაც რაღაცები შეიცვალა, ბინა შევიცვალე, კომპიუტერს პრობლემა ჰქონდა, Windows-ის გადაყენება მომიწია. ამასთან ერთად ჩემ ძმამ წვლი მოიყვანა, დაოჯახდა, ქორწილი ჰქონდა. შეგძლიათ მიულოცოთ, ვინც არიცოდით. აქ გარაჟის ჩავაყენოთ ეს გონი ნორმალდა. ხო, ნუ მოკლედ ასეთი ამბები. ავედით ახლა ნახოთ. ა, მოიცა სანამ წავალთ. აქ უყურე ახლა ლობი უნდა ეჩუქა ესით. რა თქმა უნდა. აბარე მე ახალი ლობიც დავაყენო. ნუ შვენიერია, რამდენ ხნიანია? 60 დღიანია, სულ არ მიდაყიდო 60 დღე მექნება ეს ლობი. შვენიერი იდეალური. ავედით ახლა შევხედოთ სკინებს თუ რა სკინები გვექნება და განვიხილოთ ტრადიციულად. A8 Royal Pass-ის სკინები და ემოციები. ესე იგი, პირველ ლეველზე ტრადიციულად ლეგენდარი აუტფიტი გვექნება, აი ასეთი ვიზუალით. ვიგენის პარფეტ თავზე. მეათე ლეველზე ის კონკრეტული საფრენი რომელიც დაგვემატება ივენტზე ტრანსპორტი მაგის კინი იქნება სტანდარტულად უფასო ემოცია გვაქვს მე-15 ლეველზე მათთვის ვისაც არ გაქვთ როიალ პასი ნაყიდი აი ასეთი ემოცია შვენიერია ჰმ ფიცინავის კინია მე-15 ლეველზე აი ესეთი წყლის ტიკერი აქვს გადაკრული უბრალოდ. Ну, ჩაფხუტის სკინია მე-20 ლეველზე. პირველი ლეველი, მეორე ლეველი. Ну, მე-8 სეზონში იყო ველპასში ესეთი კაბა, რაღაცა იმას მოუხდება.
უფასო პარაშუტი სკინია 25 ლეველზე, აი ასეთი მგვალი ფორმის იგივე ფერებში. მითიკ ემოცია და ლეგენდარი აუგი სკინი 21 ლეველზე, აი ეს ემოცია. საკმაოდ ბევრი ემოციებია, სხვათა შორის ამახალ როიალ პასში. Ну, ესეც აუგი სკინი 8 ფეხავს, ეს შემოხვეული 3-ი ჩვენიერი სკინია. მითიკი აუტფიტი და თმა არის 40 ლეველზე. ორივე მითიკებია სხვათა შორის, მე რამდენი მითიკი უკვე ესეთი აუტფიტი. დავისვით მით, როგორც აღნიშნეთ. 50 ლეველზე SLR-ის გასაძლიერებელი იარაღი და აუცილებლად დავაქილმეს ჯი ბამ იარაღს, იმიტომ რომ SLR-ზე არ გვაქვს საერთოდ გასაძლიერებელი მშვენიერი სკინია. ესეც ქილმეს ჯი. თითქმის ყველა სკინი რაღაცა ერთ ფერშია. რო აკვირდები რა. უფასო ემოცია და უზის ლეგენდარი სკინია 55 ლეველზე, ეს ემოცია. მე რამდენი ემოცია კიდევ ერთხელ აღვნიშნავ სხვათა შორის. და უზის ნახე რა დესკის სკინია, ეს წალ თევზი კი არ და ცხენთევზა. 60 ლეველზე გვაქვს ჩანცის სკინი, ეს პირველი ლეველი, მეორე ლეველი, მესამე ლეველიც. პენიერია. თანდათან ჩამოსაკედი ტრადიციულად 75 ლეველზე. უფასო სეტი და ლეგენდარი შოტგანის სკინია 70 ლეველზე, ძმდებო. და სხვათა შორის ეს უფასო სეტი აუტფიტი თავისივე თმით არის. და ნუ ესეც ლეგენდარი შოტგანის სკინი. კატერის სკინი არის 75 ლეველზე. ესეთი სკინია. უფასო M16 სკინია 94 ლეველზე, მათთვის ისაც არ გაქვთ ნაყიდი, ყველა სკინია. მითიკი ემოცია და ფრეშ გრენეიდის სკინი ასევე 80 ლეველზე. აუ რა, ეს არის ძალიან დესკი. აი ყველაზე მაგარი ემოცია არის ამ როიალ პასში ეს. რაც შეიძლება იყოს. და ესეც ფრეშ გრენეიდი. იგივე ფერებში ესეც. DBS-ის ლეგენდარი სკინი 90 ლეველზე. ესეც დესკია, ძმაო. აუ ძალიან მაგარი სკინებია რა, ძალიან ბევრი სკინები და ემოციებია ამ როიალ პასში. Ну, 100 ლეველის LP Mythic სეტი, ну, აი ეს რაც თელ ვიდეოში უყურებდით. იდეალურია, ჩემის აზრით, თავისივე, ну, ტრადიციულად ეცლება ფერები, თქვენთვის საცოლო ფერებზე შეგიძლიათ დააყენოთ. მოკლედ, მეგობრებო, სულეს იყო როიალ პასის სკინები 1-დან 100 ლეველამდე. იმედია მოგეწონათ, მე მაგალითად ამ როიალ პას 10-დანაც დავუწერ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი და ძალიან ბევრი იარაღი სკინებია, ბევრი ემოციები, ну, საერთო ჯამში მომეწონა მოკლედ. კიდევ ერთხელ წარმატებები მინდა უსურვო საქართველოს ნაკრებს ესპანეთთან დღეს საღამოს 11 საათზე, გაუსპამოთ გულები ჩატში. დაგიბრუნდებით ისევ აქტიურად, დავალაგებ ბოლომდე ჩემ სეტაპს. და სტრიმები ყოველ საღამოს ღამის რომები დაგიბრუნდებათ აუცილებლად. არ დამოუწყდება კოდური სიტყვა, იქნება M8 Royal Pass-ი, მათთვის ვინც ბოლომდე უყურა ვიდეოს. მე კი დიდი სიყვარულით დამადგენელებს ვთქვი და გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. დასთავი.